ბოლოს მოთხოვნადი თემა. რომელზეც ბოლო დროს ძალიან ხშირად გვისმევდნენ შეკითხვებს. ვიცით რომ ბაზარზე გაიზარდა ტესტერების შესწავლის მსურველთა რიცხვი და ბევრ ჩვენგანს აინტერესებს თუ სად და როგორ შეიძლება ტესტირების შესწავლა, რომელი ტრეინინგ ცენტრები არის საქართველოში დღესდღეობით და ტესტერების შესახებ რა კურსებს გვთავაზობენ ისინი. ჩვენ ღონისძიებაზე მოწვეული არიან სხვადასხვა ტრეინინგ ცენტრის წარმომადგენლები და ისინი თავად გაგვაცნობენ მათთან არსებულ მიმდინარე და დაგეგმილ კურსების შესახებ ინფორმაციას. ახლა წარმოგიდგენთ TBC აკადემიას ტრეინინგ ცენტრს, მას წარმოგვიდგენთ ჩვენ ზურაბ კეტაია, TBC აკადემიის IT პროექტების და ტალანტების განვითარების მენეჯერი. ზურა მოგუყვება ახლა რის სწავლა შეგვიძლია TBC აკადემიაში, რამდენად მნიშვნელოვანია პროცესების ავტომატიზაცია და ახალგაზრდების დასაქმება ამ სფეროში. თუ ჩვენთან ხარ უკვე გამარჯობათ. მოგესალმებით. ჩემი. ისმის კი. ხედავთ. კეთილი და ჩემი ეკრანიც მე მგონი გაზიარებულია. კი. ისმის და ხედავთ შესმიერ გაზიარებულ ეკრანს. კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა. პრინციპში პირველ რიგში ესეთი საინტერესო ღონისძიების ორგანიზებისთვის, მიუხედავად ამ პანდემიის ასე რომ ვთქვათ დაბრკოლებებისა, რომ მაინც ასე რომ ვთქვათ ორგანიზება გაუწიეთ და ტექ მიმართულებით მოკლედ ავითარებთ ამ სფეროს და ხელს უწყობთ ახალგაზრდების ასე რომ ვთქვათ ჩართულობას ამ მიმართულებით. მე როგორც TBC IT აკადემიის წარმომადგენელი, პრინციპში ვისაუბრებ დღეს იმაზე თუ რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რა მიზნები გვაქვს და ასე შემდეგ. მოკლედ გეტყვით TBC IT აკადემიის შესახებ 2019 წელს დაარსდა TBC IT აკადემია. შეიძლება შეგაწყვეტინებ, იწერებიან რომ არ ჩანს, მე კი მიჩანს შენი პრეზენტაცია და შეიწერებიან რომ არ ჩანსო და შეიძლება რამენაირად ახლიდან რო გააზიარო, იქნებ და დაველოდოთ, იმიტომ რომ მე მიჩანს და. კი ბატონო. მე ასე და თავიდან გავაზიარებ. მეგობრებო, ზურა ახლიდან გააზიარებს თავის ეკრანს და გთხოვთ მოგწერეთ ჩატში, გამოჩნდება თუ არა. ჩანს? აჰა, ჩანს ერთმანეთს. კი, გამოჩნდაო, მადლობა გაგიგებთ. კეთილი. ჩეკ TBC IT აკადემიას სამი ძირითადი მიზანი აქვს. ერთი ეს არის ტექნოლოგიური პროფესიების პოპულარიზება. მოგეხსენებათ მსოფლიოში ძალიან ტრენდული არის და იზრდება მოთხოვნა, ასევე საქართველოშიც და ჩვენი მიზანიც არის და TBC-ის როგორც ასე ვთქვათ სოციალური პასუხისმგებლობა კომპანიის მხრიდან არის რომ მეტი ასე ვთქვათ პროფესიონალი შეიქმნას ადგილობრივ ბაზარზე მათ შორის. მეორე მხრივ ეს არის როგორც TBC, როგორც ტექნოლოგიური კომპანიის პოპულარიზება და პრომოუშენი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ TBC-ში ასეულობით უკვე დეველოპერი და IT მიმართულებით მოკლედ პროფესიონალი მუშაობს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ალბათ ერთ-ერთი დიდი, თუ არა ყველაზე დიდი ტექნოლოგიური კომპანია და მესამე ეს არის ტალანტების და გაუკეთესო ასე ვთქვათ ახალგაზრდების მოზიდვა და TBC-ში, TBC-ის გუნდში, TBC და TBC-ის შვილობილ კომპანიებში მოკლედ მათი დასაქმება. რაც შეეხება შედეგებს უკვე პრინციპში მესამე წელი დაიწყო 2021 წელს და საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს იმ კუთხით, რომ ვთქვათ გადავიარეთ შარშანდელი პანდემიის პერიოდის და საკმაოდ კარგად მოახერხეთ ადაპტაცია ასე რომ ვთქვათ ფიზიკური სივრციდან ონლაინ სივრცეში. დღესდღეობით პრინციპში გარე ასე რომ ვთქვათ ახალგაზრდებისთვის ჯამში 400-ზე მეტი სტუდენტი ყავს გადამზადებული, 400-ზე მეტმა სტუდენტმა დაიწყო სწავლა TBC IT აკადემიაში და დღემდე ესე იგი ასეულობით მათგან ასეულობით ადამიანი დასაქმდა უშუალოდ TBC-ში და TBC ჯგუფში.
ჩვენი ესე იგი მოკლედ გეტყვით ზოგადად პროცესი პრინციპში რა არის, რომ ერთის მხრივ შევთავაზოთ ადამიანებს ძირითადად, რა თქმა უნდა, უფრო ახალგაზრდებზე ვართ ორიენტირებული, ვისაც უნდა პროფესიის შეცვლა, ვისაც უნდა ახალი პროფესიის დაუფლება, რომ შევთავაზოთ და მივცეთ ცოდნა დაახლოებით ყველაზე მოკლე კურსი მაგალითად 3-დან 6 თვემდე და გვაქვს ერთის მხრივ როგორც ინტენსიური კურსები, ასევე შედარებით, თქვა ნაკლები, თქვათ ინტენსიური კურსი, რომელიც 6 თვეზე არის გადანაწილებული. მეორეს მხრივ შევთავაზოთ დასაქმება, რაც ასევე ჩვენთვისაც პრიორიტეტულია და ახალგაზრდებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ის ცოდნა, რასაც მიიღებენ პრაქტიკაში უშუალოდ გამოიყენონ და მესამე ეს არის კარიერული ზრდა, რასაც TBC პრინციპში განსაკუთრებით IT მიმართულებით სთავაზობს. ახალგაზრდებს და რა ვიცი, მინიმუმ 6 თვიდან 24 თვემდე უკვე საკმაოდ კარგი შედეგები დავინახეთ, მათ შორის იმ სტუდენტებში, რომლებიც ჩვენი აკადემიის კურსდამთავრებულები იყვნენ. ეხება კურსებს გეტყვით, რომ დღეს მდგომარეობით საკმაოდ ესე ვთქვათ, მრავალფეროვანი კურსები გვაქვს და მოგვიგროვდა ჯამში. თავიდან 2019 წელს ჩვენ დავიწყეთ ხოლმე ფრონტენდის მიმართულებით, 2000 და ბექენდი ქონდა ასევე 2020-ში უკვე მიუხედავად პანდემიისა დავამატეთ ისეთი კურსები, მობაილის მიმართულებით, თქვათ Android-ი, iOS-ი, UX-ი და რაც ჩვენთვის პრინციპში დღევანდელი შეხვედრისთვის მნიშვნელოვანია, ეს არის test automation და უკვე 2021 წელს DevOps-ის და data engineering-ის კურსებიც დაემატა. რაც შეეხება test automation-ს, ვიტყვი, რომ შარშან 2020 წელს, როდესაც დაახლოებით შემდგომაზე ზუსტად ამ დროს დავიწყეთ მომზადება და უკვე ნოემბერში გავუშვით ახალი კურსი. ერთის მხრივ ვფიქრობთ, რომ არ იყო საქართველოში, განსაკუთრებით ახალგაზრდებში ისეთი პოპულარული ეს მიმართულება, როგორიც მაგალითად ფრონტენდის მიმართულება არის და რა ვიცი, 1000-ობით მოკლედ ახალგაზრდა არის. ფრონტენდის მიმართულებით დაინტერესებული და შედარებით ნაკლებად არიან იყვნენ ყოველ შემთხვევაში დაინტერესებული test automation-ის მიმართულებით. ამიტომ მიუხედავად ამისათვის ჩვენ რაღაც ჩავატარეთ ღია კარის დღე, რომელმაც ვფიქრობ საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო, ბევრი ახალგაზრდა, რომელიც შემდეგ მომავალში ჩვენთან უკვე ისწავლა დასაქმდა, გვეუბნებოდა, რომ ღია კარის დღეებზე გაიგეს პირველად, ასე რომ ვთქვათ, ამ პროფესიის შესახებ, რომ რაღაც კომპანიები თურმე კომპანიებში ინერგება ეს მიმართულება და კომპანიებში აქტუალური ხდება საქართველოში ეს მიმართულება და საკმაოდ პრინციპში კარგი შედეგებიც მივიღეთ, შეგვიძლია ვთქვათ, საბოლოო ჯამში. დღემდე test automation-ის მიმართულებით უკვე 3 ნაკადი გვაქვს გაშვებული და უკვე 2022 წლიდან, რა თქმა უნდა, ვაპირებთ კიდევ ამ მიმართულებით კურსების დაწყებას, ჩატარებას, იმიტომ რომ ჩვენთვის, მოგეხსენებათ, TBC-ისთვის ეს მიმართულება ერთ-ერთი აქტუალურია და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი ამ მიმართულებით გამოვზარდოთ და ხელი შეუწყოთ მათ კარიერულ განვითარებას. პროცესს რაც შეეხება, ზოგადად გეტყვით, რომ სასწავლო პროცესი გვაქვს დღესდღეობით სრულად ონლაინ და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ეფექტურადაც მუშაობს ონლაინ იმ კუთხით, რომ ახალგაზრდების ადამიანების სტუდენტების უმეტესობა დროს აღარ ხარჯავს, ასე რომ ვთქვათ, ტრანსპორტში და რაც თითო სალექციო დღეს მინიმუმ 2 საათით გამოთავისუფლებას ნიშნავს და ეს დრო შესაბამისად ეთმობა მათი მხრიდან უმეტესად სწავლას და შესაბამისად საკმაოდ ეფექტურად მუშაობს. პროცესი გვაქვს, მოგეხსენებათ, ალბათ როგორც კარგი სასწავლო უნივერსიტეტის, კარგი აკადემიის, ასე რომ ვთქვათ, ამბიცია, რომ გვაქვს ესე იგი თეორიული სწავლება, პრაქტიკა და მენტორინგი, რასაც ვახორციელებთ. კურსის განმავლობაში, როგორც გითხარით, ჩვენ მარტო კურსით არ შემოვიფარგლებით, ჩვენი მიზანია, რომ შემდეგ დავასაქმოთ ახალგაზრდები კურსის დასრულების შემდეგ და მათ კურსის დასრულებისთანავე პრინციპში ვასაქმოთ უკვე და ვანაწილებთ TBC-ის სხვა გუნდებში. მოგეხსენებათ, TBC-ში არის agile მართვის მეთოდოლოგია დანერგილი და შესაბამისად საკმაოდ სწრაფად ჩვენი კურსდამთავრებულები უკვე უერთდებიან გუნდებს და საკმაოდ სწრაფად იღებენ იმ პრაქტიკულ გამოცდილებას და ასევე ის გამოცდილი პროფესიონალები, რომლებიც ხვდებიან
უკვე TBC-ში საკმაოდ კარგად ახდენენ იმ ცოდნის და გამოცდილების გაზიარებას, ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდებისთვის, რაც მათ აქვთ დაგროვებული. საომავლო გეგმებსაც გეტყვით პრინციპში 2022 წლისთვის ერთის როგორც ვახსენე უკვე ჩვეულებრივად ვაგრძელებთ იმ კურსებს, რაც გვაქვს გამოდებული, ასე რომ ვთქვათ, შეთავაზებული ახალგაზრდებისთვის, ასევე ვაპირებთ და ვმუშაობთ სხვადასხვა ახალ კურსებზე და ამას უფრო ალბათ 2022 წლიდან დავაანონსებთ. მოგეხსენებათ დასაქმების კუთხით საკმაოდ აქტიურად ვართ ჩართულები, როგორც ჩვენი ასე ვთქვათ აკადემიის კურსდამთავრებულებისთვის, ასევე არა აკადემიის სტუდენტებისთვის, ზოგადად ახალგაზრდების მიმართულებით და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, საკმაოდ კარგად დავავითარებთ მუდმივად კარიერულ განვითარების შესაძლებლობებს, განსაკუთრებით IT მიმართულებით ჩვენს ორგანიზაციაში. ძირითადად პრინციპში ეს იყო, რაც მინდოდა მოკლედ მომყოლა ჩვენ შესახებ, დამატებითი ინფორმაცია, რაც დაგჭირდება, შეგვიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებსაიტზე TBC IT აკადემია.gz-ზე და თუ კი რაიმე რაღაც კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ მოგწეროთ მითითებულ მეილზე. კითხვები ამ ეტაპზე არ ჩანს, მაგრამ მანამდე იყო დასმული ერთი შეკითხვა, როდის დაიწყება, წელს თუ იქნება მიღება IT აკადემიაში და როდის იგი დაიწყება და ამაზე უკვე კი ბატონო, თვითონ test automation-ის მიმართულებით წელს ახალი კურსი მიღება არ იქნება, თუმცა ჩვენ ვამზადებთ და რა თქმა უნდა ვემზადებით 2022 წლისთვის და 2022 წელი როგორც კი დაიწყება, პრინციპში მაშინვე ჩვენს ვებსაიტზე გამოჩნდება სარეგისტრაციო, ასე რომ ვთქვათ, მული ამ კურსის მიმართულებით და ჩვეულებრივად სტუდენტებს შეძლებათ რომ დაარეგისტრირდნენ და უკვე გაზაფხულიდან დაიწყება სწავლება ამ მიმართულებით. და ეხლა გეკითხებიან კიდევ, ეხლა შემოდის შეკითხები. არის თუ არა ასაკობრივი ზღვარი, მინიმალური, მაქსიმალური? ალბათ მინიმალურს რაც შეეხება პრინციპში დაახლოებით უკვე ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე დაგვიგროვდა ეს ასე რომ ვთქვათ ზღვარიც უფრო 17 წლიდან ზემოთ, ალბათ უფრო სტუდენტებისთვის, სტუდენტური ასაკიდან, თორე არ აქვს ჩვენს მნიშვნელობას სტუდენტია თუ არა სტუდენტი, შეიძლება არსად არ ჩაუბარებია, მაგრამ უფრო მოკლედ 17 წლიდან ზემოთ, რომ მიგვიღია რამდენიმე სტუდენტი, რომელიც არის 17 წლის, საკმაოდ კარგი გამოცდილება და ცოდნით ასევე მოსული და უნდა კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად test automation-ის მიმართულებით პროფესიის ათვისება და ჩვენ ესეთი ადამიანი არ გვყანია ჩვენს აკადემიაში. ზედა ზღვარი არ გვაქვს შეზღუდული, რა ვიცი, 34, რა ვიცი, 40 წლის სტუდენტებიც მოკლედ ყოლია. თუმცა ძირითადად უფრო მაინც ახალგაზრდებზე ვართ ორიენტირებული. და ზამთარში თუ იგეგმება რამე ტრეინინგები, ჩვენ ახლა გვაქვს მიღებები და გვაქვს პროცესი, პრინციპში რეგისტრაცია აკადემიაში მხოლოდ ამჟამად .NET-ის მიმართულებით არის შესაძლებელი და შემოდგომის, ასე რომ ვთქვათ, ამ სეზონზე გავუშვებთ, დავიწყებთ DevOps-ის, Data Engineering-ის და .NET-ის კურსებს. ზამთარში ხო, პრინციპში უკვე რაღაც იანვრიდან ჩვენ გამოვაცხადებთ, ასე რომ ვთქვათ, იანვრიდან გამოვაცხადებთ და შესაბამისად რეგისტრაცია შესაძლებელი იქნება. ხო, კითხვა შემოვიდა, პრინციპში 14-16 წლის ალბათ უფრო მაინც ვფიქრობთ, რომ პატარა ასაკია შედარებით აკადემიისთვის, ჩვენი აკადემიისთვის, როგორც ვახსენეთ, ჩვენთვის ასე მნიშვნელოვანია და პრიორიტეტია, რომ ადამიანები, რომლებიც ჩვენთან სწავლობენ და რადგანაც TBC აფინანსებს სრულად ჩვენ კურსებს და სტუდენტებისთვის შესაბამისად არის უფასო. სტუდენტები, რომლებიც კარგად დაამთავრებენ ჩვენ კურსებს, გვინდა რომ დავასაქმოთ და როგორც წესი, შედარებით ასე ვთქვათ, 17 წლის ზემოთ, უკვე 18 წლიდან რომ კომფორტულია მათთვისაც და რა ჩვენთვისაც მათ დასაქმება. მისაღებ გამოცდებზე არის შეკითხვა, რომ სტანდარტული ტესტებით ხდება თუ HR გასაუბრება თუ ტექნიკურ გასაუბრებაში რას მიენიჭება ოპერატორსობა. კი ბატონო, პროცესს რაც შეეხება გეტყვით, გამდინარე იქიდან რომ TBC აფინანსებს სრულად კურსებს, კონკურსი
საკმაოდ მაღალია და მოგეხსენებათ ნაკადიდან ნაკადამდე უიზრდება ასე რომ ვთქვათ მოთხოვნა test automation-ზე და ამ კურსზე და ნებისმიერ სხვა კურსზე და ეს ჩვენ ძალიან გვახარებს. რაც შეეხება პროცესი არის შემდეგ, ვთქვათ რეგისტრირდება სტუდენტი ჩვენს ვებსაიტზე, ამის შემდეგ ხდება ტესტირება, ტექნიკური ტესტირება, ან ასევე შეიძლება ეს იყოს უნარებში ტესტირება, იმისაც რომ გაიფილტროს ასეულობით ადამიანი და მოხდეს მათი გამორჩევა საუკეთესოების. ამის შემდეგ ვატარებთ გასაუბრებას, როგორც წესი გვაქვს HR და ტექნიკური გასაუბრება. HR გასაუბრებაზე რა თქმა უნდა ყურადღება ძირითადად ენიჭება мотивაციას, რამდენად აქვს გათვითცნობიერებული და გააზრებული, რა ვიცი, სადაბარებს სტუდენტი, რატო აბარებს და რა მიმართულებით უნდა განვითარება, ტექნიკურ გასაუბრებაზე ძირითადად ხდება იმ ცოდნის შემოწმება, რაც მან ასე ვთქვათ, ტექნიკურ ტესტირებაზე გაიარა, წერა და რამდენად იცის თუ არ იცის კონკრეტული მიმართულება. ძირითადად ჩვენ კურსებზე გამომდინარე იქიდან რომ კონკურსი არის მაღალი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან სწავლა ხდება, ასე რომ ვთქვათ, თითოეული სფეროს, რა ვიცი, საბაზისო ძალიან ნულიდან, ასე რომ ვთქვათ, ნულოვანი ცოდნიდან. ამისთან მიუხედავად, კონკურსიდან გამომდინარე, ძირითადად ხდებიან სტუდენტები, რომლებსაც მინიმუმ საბაზისო ცოდნა აქვთ ხოლმე მიმართულების, იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც აბარებენ, შესაბამისად სტუდენტებს ურჩევ, რომ თქვა შემდეგი ჩვენი კურსებისთვის და კონკურსებისთვის მოემზადონ და მინიმუმ საბაზისო ცოდნა, ასე რომ ვთქვათ, დააგროვონ ინდივიდუალურად, ხოლო ამის შემდეგ უკვე მიიღონ ჩვენ კონკურსში მონაწილეობა. მადლობა. ამ ეტაპზე მეტი შეკითხვა აღარ არის, ესეთი ამომწყრევი პასუხები მივიღეთ მე მგონი. შემოვიდა რაღაც კითხვა. ხედავთ ზურაბ თუ წავიკითხო შეკითხვა? ამით კი ბატონო, UI UX კურსი. კი ბატონო, მიენიჭება უპირატესობა UX კურსთან მიმართებაში ჩვენც ასევე ვახსენებ, რომ წელს მქონდა დაგეგმილი წლის დასაწყისში, თუმცა გარკვეული მიზეზების და გამო მოკლედ გადავწიეთ ამ კურსის წელს დაწყება და ვამზადებთ და დავიწყებთ უკვე 2022 წლიდან და გვინდა რომ მაქსიმალურად სწრაფად გავუშვათ. მანამდე ვამზადებთ კურსს, თვითონ მიმართულება UX-თან მიმართებაში გეტყვით, რომ ჩვენ მქონდა ორი ნაკადი UX research და strategy-ის მიმართულებით და ეხლა ვამუშავებთ იქიდან გამომდინარე თუ თვითონ შიგნით გუნდში ჩვენთან თქვა რა პრიორიტეტები მოხდება, რა მიმართულების პრიორიტეტიზაცია მოხდება, აქედან გამომდინარე უფრო იმ მიმართულებას მივანიჭებთ მიმართულებას UX სფეროში, ასე რომ ვთქვათ, მოგეხსენებათ მიუხედავად იმისა, რომ UX-ი არის შიგნით კიდევ ბევრი განშტოებები აქვს და შესაბამისად ამასაც 2022 წლიდან უკვე ფართოდ გავაჟღერებთ. Software და Figma-ს მიმართულებით ცოდნა კარგი არის და მოკლედ მიენიჭება პრიორიტეტი. მადლობა. მადლობა, რა ვიცი, მოწვევისთვის, ესეც საინტერესო ღონისძიების ჩატარებისთვის და რა ვიცი, მადლობა. აკადემიურად და გადავალთ შემდეგ მონაწილეზე. ახლა წარმოგიდგენთ თორნიკე ჯობავას, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ციფრული იმარების განვითარების პროგრამის კოორდინატორს. და დღეს თორნიკე გვესაუბრება 3000 IT სპეციალისტის გადამზადების პროგრამაზე, არსებულ შედეგებზე და სამომავლო დაგეგმილ ღონისძიებაზე. თორნიკე, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, ისმის ხო ჩემი ხმა? კი, ისმის და თქვენი ეკრანიც ხედავთ. ძალიან კარგი. მაშინ პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. ტესტერ საერთაშორისო დღეს, კარგია რომ საქართველოში აღინიშნება ეს დღე. და დღეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გესაუბრებით უშუალოდ GTS პროგრამებზე და კონკრეტულად ერთ-ერთ ისე ვთქვათ ყველაზე ცნობილ პროექტზე და პროგრამაზე, როგორც არის 3000 IT სპეციალისტის გადამზადება, გამომდინარე იქიდან, რომ აუდიტორია არის შერეული, სლაიდები, პრეზენტაციის იქნება ინგლისურად, მაგრამ ვისაუბრებ ქართულად.
დავწყებ ცოტა შორიდან, ანუ ეს პროექტი, ანუ ეს პროგრამა, TBC IT სპეციალისტის გადამზადების პროგრამა, გახლავთ ერთი დიდი პროექტის ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვეძახით ჯინის და რომელიც იყოფა სამ კომპონენტად, ეს არის ინოვაციების ინფრასტრუქტურა, ინოვაციების სერვისები და ინოვაციების დაფინანსება. ალბათ ჯიტას უმეტესად ადამიანები იცნობენ იმით, რომ ის აფინანსებს სტარტაპებს და ეხმარება სტარტაპებს განვითარებაში, როგორც ფინანსურად, ისე სხვადასხვა აქსელერაციის პროგრამებით და ერთ-ერთი ესეთი პროგრამაც გახლავთ სწორედ TBC IT სპეციალისტის გადამზადება, რომელზეც ვისაუბრებ უფრო ცალად ამ ესე ვთქვათ ჯინის პროექტიდან. პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ თუ რა ინფრასტრუქტურა გაგვაჩნია ამ ეტაპზე ჯიტას ზოგადად ქვეყანას. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ტექნოპარკი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, მათ შორის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, არის თბილისში, ბუნებრივია, სადაც არის ჩვენი მთავარი ოფისი, ჯიტასი და ასევე გვაქვს რამდენიმე ინოვაციების ცენტრი და გვაქვს ეგრეთ წოდებული ციფრული ინფრასტრუქტურაც, რომელიც უშუალოდ უკავშირდება ეგრეთ წოდებულ IT კურსებს და არის ორი ვებგვერდი შექმნილი, ერთი სადაც ხდება უშუალოდ რეგისტრაცია ამ პროექტზე, ანუ TBC IT სპეციალისტის პროგრამაზე. ხოლო მეორე არის ვებგვერდი, ტრეინინგ პლატფორმა, რომელიც შეიქმნა USAID-ს დაფინანსებით და ამ პლატფორმაზე განთავსებულია 17 ონლაინ კურსი, არის უფასოდ ხელმისაწვდომი ყველასთვის, არ ჭირდება არც რეგისტრაცია, არც არაფერი, პირდაპირ შეგიძლიათ შეხვიდეთ და რომელი კურსის დაგაინტერესებთ, გაიაროთ. ამ 17-დან 11 უშუალოდ უკავშირდება IT სფეროს. ჩვენი, ასე ვთქვათ, მარკეტი, რომ გავანალიზოთ საქართველოში თუ რა ხდება IT-ის მიმართულებით, ეს არის 2020 წლის მონაცემები. ზოგადად, ანუ მინდა გითხრათ, რომ წინაზეც დაისვა ზურესთან ეს კითხვა. ანუ შეზღუდვა როგორც ასეთი ასაკობრივი არ გვაქვს, თუმცა მაინც ძირითადად ადამიანები, რომლებიც ამ, ასე ვთქვათ, მიმართულებას სწავლობენ, არიან ძირითადად მაინც 15-დან 25 წლამდე ადამიანები და ასე ვთქვათ, ზოგადი ბაზარი ესე გამოიყურება, ჩვენი თავიდან ვაკეთებით ამ ანალიზს, იქიდან გამომდინარე, რომ ანუ უნდა ზუსტად დაგვეკეთოთ თუ რა მოთხოვნა იქნებოდა და რამდენი ადამიანზე უნდა გამოგვეცხადებინა შესაბამისად ეს გადამზადების პროგრამა. და როგორც ხედავთ, იგივე დავუშვათ, რომ მოვიღოთ განათლების სამინისტროს მონაცემები და ზოგადად ჯეოსტატის მონაცემები, მთლიანი ბაზარი, ესე ვთქვათ, აი ამ ადამიანების ყველაზე ვთქვათ, ვიწრო ტარგეტირებული ბაზრის, დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი ცხოვრობს ამ ასაკით კატეგორიაში საქართველოში, საიდანაც დაახლოებით 20,000 ადამიანი უშუალოდ სწავლობს ამ მიმართულებით. ეს არის, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტების და კოლეჯების სტატისტიკა და ასე ვთქვათ, აქ მოცემულია სამი ძირითადი მიმართულება, ეს არის ინჟინერინგი, IT, ფიზიკა და მათემატიკა. რაც შეეხება უშუალოდ ჯიტას და ჯიტას მიერ, ასე ვთქვათ, გადამზადებულ ადამიანებს, ესეც 2020 წლის სტატისტიკა გახლავთ, ან ჯიტას ფაქტობრივად დაარსების დღიდან ჯიტა აქტიურად არის ჩართული IT კურსებში და ასე ვთქვათ გადამზადებაში IT სპეციალისტების. თავდაპირველად იყო ერთი ესეთი დიდი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებდა ასევე IT სპეციალისტების მომზადებას, თუმცა აქ იყო საბაზისო კურსები და აქ ასე ვთქვათ განსხვავება რაც არის დღევანდელ ასე ვთქვათ პროგრამასა და მაშინდელ პროგრამას შორის არის ის, რომ დღეს ჩვენ არ გვაქვს მომზადება, არამედ გვაქვს გადამზადება და შესაბამისად ხდება ადამიანების გადამზადება საერთაშორისო სასერტიფიკატო გამოცდებისთვის, იმისათვის რომ ადამიანებს რომელთაც გააჩნიათ გარკვეული საბაზისო უნარები, განივითარონ ეს უნარები და შესაბამისობაში მოვიდნენ იმ მოთხოვნებთან, რომელიც არის მსოფლიო ბაზარზე და საქართველოშიც პრინციპში ძალიან დიდია მოთხოვნა IT სპეციალისტებზე. და ანუ ამ მიმართულებით, მოკლედ ამ IT მიმართულებით დაწყებულია ის ვთქვათ გახსნის დღიდან ჯიტას 3,000-ზე მეტი ადამიანი ყავს უკვე მომზადებული და გადამზადებული. მათ შორის ყველაზე ბოლო მონაცემები რომ ავიღოთ 3,000 IT სპეციალისტის გადამზადების პროგრამის. ეს პროგრამა დაიწყო გასულ წელს და განხორციელდა ამ პროგრამის პილოტი და შესაბამისად ამ პილოტის განმავლობაში მოხდა 600-მდე ადამიანის გადამზადება და ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული ასევე ბავშვების მომზადებაში, სკოლამდელი ასაკის, სკოლის ასაკის ბავშვების ძირითადად და ასევე მიგივე დავუშვათ წელს
აქტიურად ვართ გადართული ონლაინ კურსებზე, ბუნებრივია ისევე ალბათ როგორც ყველა გამომდინარე იმ პირობებიდან ამ პირობებში უწევს ეს თანამედროვე სამყაროს ცხოვრება და მათ შორის ვამზადებთ არა მხოლოდ ბავშვთა სკოლის მოსწავლეებს, IT სპეციალისტებს და ასე შემდეგ, იგივე ბავშვთა IT-ის მიმართულებით ვამზადებთ პრობაციონერებსაც იმისათვის, რომ როდესაც წინ დატოვებენ შესაბამის დაწესებულებას, მათი ადაპტაცია მოხდეს უფრო მარტივად საზოგადოებაში. სანამ დავიწყებდით ამ 13 IT სპეციალისტის გადამზადების პროგრამაზე მუშაობას, სანამ გამოვაცხადებდით პირველ რიგში ტენდერს, რომ შეგვერჩია ტრეინინგ პროვაიდერი და შემდეგ დაგვიწყოს კურსები, ჩატარდა იმის კვლევა, თუ ბაზარზე რა მოთხოვნები და რა უნარები იყო ყველაზე მოთხოვნადი. და ამის შემდეგ მოხდა უკვე დაიდენტიფიცირება იმ ძირითადი მიმართულებების, რა მიმართულებითაც იყო ეგრეთ წოდებული გარკვეული გეფები და სადაც გვჭირდებოდა უფრო მეტი ადამიანის მომზადება და გადამზადება იმისათვის, რომ რა თქმა უნდა, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ბაზარი დაგვაკმაყოფილებინა ქართველი კადრებით, ხო, ან ჩვენი მოქალაქეებით. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ შეხვედრები კერძო სექტორთან და მინდა აღვნიშნო ასევე ამ შეხვედრის ორგანიზატორების წვლილიც ამ სფეროში, იმიტომ რომ იგივე დავუშვათ ასე ვთქვათ ტესტირების კურსის მიმართულება იმ ეტაპისთვის ჩვენ არ გვქონდა ჩასმული პროგრამაში, თუმცა მათთან შეხვედრის შემდგომ მივიღეთ მათგან რეკომენდაცია და ჩვენ ამ რეკომენდაციას მუდმივად ვითვალისწინებთ კერძო სექტორისგან. გამოვითხოვეთ მონაცემები მასთან დაკავშირებით, თუ რამ ხელა იყო დასაქმების ბაზარი, ზოგადად რა მიმართულებით იყო ყველაზე მეტად მოთხოვნადი ესე ვთქვათ სპეციალისტები და ამის შემდეგ უკვე ორი მიმართულება დავამატეთ და ეს ორი მიმართულება იყო manual testing და automation. ამის შემდეგ უკვე გამოვაცხადეთ შერჩევა ტრეინინგ პროვაიდერის და ჩვენი ესე ვთქვათ შერჩევის პროცესი არის საერთაშორისო, ესე ვთქვათ, ან იქ მონაწილეობის მიღება შეუძლიათ როგორც ადგილობრივ ტრეინინგ პროვაიდერებს, ისე საერთაშორისო ტრეინინგ პროვაიდერებს, შეიძლება იყოს მათი გაერთიანება. ჯამში დაახლოებით 20-მდე ეგრეთწოდებულმა კონსულტანტმა გამოხატა ინტერესი, ჯამში 30-მდე ორგანიზაციამ, როგორც გითხარით, ზოგი იყო გაერთიანება, ვეძახით მათ ჩვენ joint ventures და ზოგი იყო შემოსული როგორც ეგრეთწოდებულ single ორგანიზაცია, ხო? საიდანაც საბოლოო ჯამში შეირჩა საუკეთესო, რომელიც გახლდათ New Horizons-ი. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც შედის top 20 ყველაზე დიდ IT ტრეინინგ პროვაიდერში მსოფლიოში და მათთან ერთად ჩვენ დავიწყეთ ამ ესე ვთქვათ საპილოტო პროექტის განხორციელება. თავდაპირველად დაგეგმილი გქონდა, რომ 500 ადამიანი უნდა გადაგვემზადებინა 34 მიმართულებით, თუმცა საბოლოო ჯამში 26 მიმართულება გავუშვით და გადავამზადეთ ცოტა უფრო მეტი, 574 ჯამში ადამიანი, რაც განაპირობა იმან, თუ რა მოთხოვნა გვქონდა. ანუ იყო რაღაც კურსები, რომელზეც მოთხოვნა იყო ძალიან დაბალი და იყო რაღაც კურსები, რომელზეც მოთხოვნა იყო ძალიან მაღალი. ჯამში მივიღეთ 3013 განაცხადი 1901 ადამიანისგან, ერთ ადამიანს საშუალება ჰქონდა შემოიტანა განაცხადი ორანმეიტ პროგრამაზე და აქედან უკვე შეირჩა მოხდა შერჩევა დაახლოებით 800-მდე ადამიანის და ამ 800 ადამიანიდან საბოლოოდ კურსი დაიწყო 634-მა, დანარჩენებმა ზოგიერთი ასე ვთქვათ კურსების დაწყებამდე გამოითიშა ამ პროცესს, ზოგი იმის გამო, რომ დროულად უბრალოდ არ გამოგვეხმაურა და არ გააფორმა, ანუ ხდება ხელშეკრულების გაფორმება, როგორც კი იწყება ასე ვთქვათ ტრეინინგის მონაწილესთან და ზოგი იმის გამო გამოითიშა, რომ უბრალოდ ხელშეკრულება დროულად არ გააფორმა ჩვენთან და ზოგმა, რომელმაც გააფორმა, შემდეგ უარი თქვა ამის საშუალებით ტრეინინგის მონაწილეებს აქვთ იმ პერიოდისთვის, ასე იყო დაგეგმილი, რომ პირველი სატრენინგო დღე, როდესაც ჩაივლიდა, შეეძლოთ შეეპასებინათ, სულდათ თუ არა გაგრძელება და შემდეგ, ესე ვთქვათ, შეეძლოთ უარი ეთქვათ. მაგრამ უკვე თუ დავუშვათ ეს დღე ჩაივლიდა და მეორე ტრენინგსაც დაისწრებოდნენ, ამის შემდეგ უკვე ჰქონდათ ვალდებულება, რომ ტრენინგი სრულად გაევლოთ. რატო იყო ჩადებული ეს კომპონენტი? იმიტომ რომ, როგორც ხედავთ, მოთხოვნა იყო ძალიან მაღალი, კურსები არის უფასო, მაგრამ უფასო არ ნიშნავს, რომ სულ უფასოა, ხო? ამაში იხარჯება სახელმწიფოს რესურსი, სახელმწიფო ბიუჯეტი და აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გვინდა, რომ ეს თანხები გაიფლანგოს ტყუილად, ვიღაცამ დაიწყოს სწავლა და მერე შუაგზაზე მიატოვოს და აქედან გამომდინარე, უდევთ პირობა სტუდენტებს
აუწყებს, რომ ჩვენ იმ შემთხვევაში დავაფინანსებთ თქვენს სწავლას, თუ თქვენ კურსს სრულად გაიგებთ. საბოლოოდ ამ 634 ადამიანიდან მოკლედ კურსი წარმატებით დახურა 574 სტუდენტმა. თითოეული კურსი მოიცავდა როგორც საკუთრივ სწავლებას და ტრეინინგს, ისე ბოლოს საერთაშორისო სასერტიფიკატო გამოცდას, რომელიც ასევე სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მიერ და ჯამში ამ 536 ადამიანიდან მოიპოვა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო აღიარება, ანუ გამოცდა წარმატებით ჩააბარა 371 სტუდენტმა. ანუ ეს უბრალოდ სტატისტიკისთვის, ციფრებისთვის, რაც, გვაძლევს იმის საფუძველს, რომ თქვათ, რომ პრინციპში პილოტი წარმატებით განხორციელდა, იმიტომ რომ გადამზადებული ადამიანების და დაახლოებით 70%-მა მოიპოვა საერთაშორისო აღიარება. ანუ მიიღო საერთაშორისო სერტიფიკატი. ესე გამოიყურებოდა, ესე ვთქვათ, მოთხოვნა კურსებზე, მე ვახსენე, რომ ზოგიერთზე იყო ძალიან მაღალი მოთხოვნა, ზოგიერთზე პირიქით. მაგალითად, ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება იყო პროექტ მენეჯმენტი, იყო ფრონტენდი და იყო ბექენდის, ასე ვთქვათ, ენები, იყო 5 ენა, ეხლა კიდევ ერთი ემატება. QA-ის მიმართულებით ჩვენ მივიღეთ ჯამში 112 აპლიკაცია, 112 ადამიანისგან შემოგვივიდა, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, რომ მათ სურდათ გაევლოთ ეს კურსი. აქედან 35 ადამიანი შეირჩა, მათგან 29 კურსი წარმატებით დახურა, ხოლო 17-მა მოიპოვა საერთაშორისო სერტიფიკატი. გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნა იყო, ასე ვთქვათ, განსხვავებული, ხო, ზოგიერთზე მაღალი, ზოგიერთზე დაბალი, ზოგიერთზე ფაქტობრივად საერთოდ არც იყო, იმიტომ რომ პირობითად თუ გინდა 10 ადამიანი მიგვიღო ჯამში მივიღეთ 8 განაცხადი, აქედან ბუნებრივი იყო არათუ შერჩევა, რომ კურსი საერთოდ ვერ დაიწყებოდა და ამის გამო რამდენიმე მიმართულება არ გავუშვით და სამაგიეროდ იმისათვის, რომ შეგვევსო, ასე ვთქვათ, ეს გეპი, ანუ ჩვენ ავდექით და იმ მიმართულებით, სადაც იყო ძალიან დიდი მოთხოვნა, დავამატეთ ჯგუფები. იგივე მაგალითად QA-ის მიმართულებით დაგეგმილი გქონდა, რომ ერთი ჯგუფი აგვიყვანა, მაგრამ ავყვანეთ 2. პროექტ მენეჯმენტის მიმართულებით ერთი ჯგუფის აყვანას გეკმოდით და ავყვანეთ 3 და შესაბამისად ესე დავაბალანსეთ შემდეგ ციფრები და ჯამშიც სტუდენტების რაოდენობა 500-დან გავზარდეთ 600-მდე. ეს არის გარკვეულწილად დემოგრაფიული მაჩვენებლები, ანუ როგორც ხედავთ, ძირითადად რა თქმა უნდა, აქტიურობენ კაცები და ჩვენს ვამბობთ, რომ მედიკალი გვინდა IT-ში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში გაცლებთ უკეთეს შედეგებს უკვე საერთაშორისო გამოცდაზე, ქალები აფიქსირებენ, მაგალითისთვის რომ გითხრათ, 29% იყო სულ ქალების რაოდენობა ჯამში გატრენინგებულებში, მაგრამ სერტიფიცირებულებში მათი წილი იყო 51%, ანუ გაცილებით უფრო მაღალი. ასაკობრივი შეზღუდვა არ გვაქვს ამ კურსებზე, ყველაზე პატარა მონაწილე ყავდა 14 წლის, ყველაზე დიდი 55 წლის. ძირითადად ჩართულები იყვნენ თბილისიდან და აქაც ვამბობთ ხოლმე, რომ IT რეგიონებში თქო, იმიტომ რომ ეს კურსები მიმდინარეობდა ონლაინ, ეხლაც დაგეგმილია რომ ონლაინ იყოს, შესაბამისად ნებისმიერ წერტილიდან, არა მხოლოდ საქართველოსთან, მათ შორის საქართველოს პარკების გარეთ, თუ ხარ საქართველოს მოქალაქე, შეგიძლია რომ ჩაერთო და ისწავლო. ჩვენ ასევე, ესე ვთქვათ, ვაკვირდებოდით მათ სტატუსს, შემოსავალს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ შემდგომ პროექტის წარმატება შევაფასოთ. როგორც ხედავთ, უმეტესად, ანუ ჩვენთან ფაქტობრივად ნახევარი ჩვენი სტუდენტების არიან დასაქმებულები ადამიანები, რომელთაც ან სურთ პროფესიის შეცვლა და გადასვლა, დაუშვათ სხვა მიმართულებით, იგივე IT მიმართულებით. ან მუშაობენ IT-ის მიმართულებით, მაგრამ სურთ აიმაღლონ კვალიფიკაცია, რაც ბუნებრივია უდრის უკეთეს შემოსავალს, უკეთეს სამსახურს და ასე შემდეგ. და ასევე ჩვენთვის რაც მნიშვნელოვანი იყო და რაც ვაფასებდით, იყო ფრილანსერობა, იმიტომ რომ უშუალოდ პროექტში თვითონ ესეთი ჩადებული კომპონენტი, რაზეც სულ საუბრობდა, რომ ჩვენი ადამიანები შემდეგ თავასაქმოთ, ესეთი კომპონენტი პროექტში არ არის, თუმცა ყველანაირად ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ, რომ დასაქმდნენ. აქედან გამომდინარე, ყველა ადამიანს არ აქვს მნიშვნელობა რა მიმართულებით სწავლობს, უტარდება დამატებითი ტრეინინგი ფრილანსინგში და პროდუქტ მენეჯმენტში. იმისათვის, რომ
რომ თავისი ეგრეთ წოდებული პორტფოლიო თუ არის დარეგისტრირებული და თავისი პროფილი თუ არის დარეგისტრირებული რომელიმე ფრილანს პლატფორმაზე, ბევრად უკეთესად გამართოს, რომ მეტი შეკვეთა იყოს, ან თუ არ არის დარეგისტრირდეს და იქ გარკვეულ ეგრეთ წოდებულ რაღაც ხერხებს ვასწავლით, თუ როგორ დაუშვათ გავიდნენ სხვადასხვა საერთაშორისო ბაზრებს. გარდა ამისა, მათ ასევე უტარდებოდათ კონსულტაცია, ეგრეთ წოდებული კარიერული მრჩევლის, და სადაც შეეძლოთ, ასე ვთქვათ, დაეგეთმათ თავისი მომავალი კარიერა. და გარდა ამისა, ჩვენ ასევე, როდესაც ჩვენთან შემოდის მოთხოვნა სხვადასხვა კადრებზე, იმიტომ რომ თითქმის ყველა საქართველოში IT კომპანია, ვინც არის დამსაქმებელი, იცის ამ კურსების შესახებ, იცის ჩვენს მიერ გადამზადებული სტუდენტების შესახებ და ხშირად მოგმართავენ ხოლმე თხოვნით, რომ დავეხმაროთ მაგალითად PHP დეველოპერის პაუნაში ან QA სპეციალისტის პაუნაში. ასეთ დროს ჩვენ გვაქვს ბუნებრივია ბაზა იმ ადამიანების, ვინც ეს ტრეინინგები გაიარა, შესაბამისად ამ მოთხოვნას, რომელიც ჩვენთან შემოდის, შემდეგ გვგზავნით ხოლმე ამ ადამიანებს, უთითებთ საკონტაქტო ინფორმაციას და ვაუბრობთ, რომ თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ შეეხმიანოთ ამ ორგანიზაციას. საკომუნიკაციო პლატფორმები და ზოგადად პროცესი ესე იმართებოდა პილოტის განმავლობაში, იმიტომ მიჯნავდა ვახსენებ ხშირად პილოტს, რომ ეხლა იწყება უკვე მეორე ფაზა, შესაბამისად ახალი შერჩევის პროცესი მიმდინარეობს ტრეინინგ პროვაიდერის, რომელიც თვის ბოლოს დასრულდება და შესაბამისად უკვე ოქტომბრიდან ჩვენ გვეყოლება ან იგივე ან ახალი, ესე ვთქვათ, გამარჯვებული, რომელიც გააგრძელებს უკვე დარჩენილი 2500 სპეციალისტის გადამზადებას. გვაქვს ვებგვერდი შექმნილი, სადაც ხდება რეგისტრაცია, ამ თვისათვის ეს რეგისტრაცია გათიშულია და როგორც კი ისე ვთქვათ, განახლდება კურსები, ბუნებრივია ადამიანებს შეეძლებათ რომ დარეგისტრირდნენ. ამის შემდეგ უკვე ჩვენ ესე ვთქვათ, ეს ადამიანები გადიან გარკვეულ ეგრეთ წოდებულ ფილტრს, რომელიც შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი, შეიძლება იყოს ტესტირება, ზოგიერთი მიმართულებით, შეიძლება იყოს გასაუბრება, ამიტომ რომ როგორც გითხარით, ეს ერთი რომ მოთხოვნა დიდია და შესაბამისად უნდა მოხდეს ისეთი ადამიანების შერჩევა, რომელთაც ყველაზე დიდი მზაობა გააჩნიათ ამ კურსებთან შესაბამისობაში. და მეორე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, არის ის, რომ როგორც გითხარით, ეს არის გადამზადება და არა მომზადება და აქედან გამომდინარე ადამიანებს გარკვეული საბაზისო უნარები მოეთხოვებათ იმისათვის, რომ ამ პროექტში და ამ პროგრამაში ჩაერთონ. ჩვენ გვაქვს Facebook ჯგუფი, თუ ვინმე არ ხართ ამ ჯგუფში, შეგიძლიათ რომ დაემატოთ და მიიღოთ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ყოველდღიურ რეჟიმში, ყოველდღიურ რეჟიმში, როდესაც ვთქვათ, ჩვენ ვანახლებთ ხოლმე სტატუსს ჩვენი, ასე ვთქვათ, პროექტის. ჯგუფის სახელწოდება არის პირდაპირ და მარტივი 3000 IT სპეციალისტის უფასო გადამზადების პროგრამა ქვია, 3300 მეტი ადამიანია ამ ჯგუფში, როგორც ხედავ ამ ჩატშიც კი ხსაც ჩვენ ვსაუბრობთ რამდენიმე ადამიანს მოვყარით თვალე, ვისაც ჩვენი კურსები გავლილი აქვს, ამიტომ ისინი ალბათ ყველაზე უკეთ შეაფასებენ შემდგომ ყოფილი არიან ამ კურსების. ასევე ხო, რადგან არის ონლაინ კურსები, ბუნებრივია ხდება სხვადასხვა პლატფორმების მეშვეობით ტრეინინგების ჩატარება, მაგალითისთვის ის ტრეინინგ პროვაიდერი, რომელიც ჩვენ ყველა დაქირავებული პილოტისთვის იყენებდა Zoom-ის პლატფორმას, ასე ვთქვათ, კურსების ჩატარებლად და ასევე ჰქონდა საკუთარი LMS სისტემა, სადაც ხდებოდა უკვე დავალებების გაზიარება, აღრიცხვა და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მონიტორინგი სტუდენტების დასწრების და ასე შემდეგ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ხო, ასევე ხდებოდა იქ ბუნებრივია ჩანაწერების განთავსება, იმისათვის, რომ ადამიანებს შემდგომ შეეძლებოდათ დაუშვათ გახსენება რაღაცის, ან თუ რაღაცის კარგად მოусმინეს გადახვევა და ასე შემდეგ. და ასევე ყველა ჯგუფისთვის შექმნილი იყო, ანუ როგორც გითხარით 26 კურსი გაიშვა და 26-ვე მიმართულებით შექმნილი იყო networking-ისთვის, შექმნილი იყო ჯგუფები Teams-ში, სადაც ყველა ესე ვთქვათ, ამ ტრეინინგის მონაწილე და პლუს ტრეინერი და პლუს კიდევ ადამიანები
ასე ვთქვათ, ტექნიკური დახმარების ჯგუფიდან იყვნენ გაწევრიანებულები იმისათვის, რომ ქონოდათ ყოველდღიური ინფორმაციის გაცვლა სხვადასხვა ასე ვთქვათ, საკითხებზე, რომელიც ეხებოდა ბუნებრივია ტრეინინგებს, გამოცდებს და ასე შემდეგ. და ხო, და ქონდა ეგრეთ წოდებული hotline-ი, WhatsApp-ის ხაზზე, სადაც შეგეძლოთ შეეძლოთ ამენებს დაერეკათ და მიიღოთ ხარდაჭერა უკვე უშუალოდ იმ ტრეინინგ პროვაიდერის ტექნიკური სამსახურით. ეს ყველაფერი ბუნებრივია შენარჩუნდება, რაღაცები დაიხვეწება, რაღაცები დაემატება, იქიდან გამომდინარე თუ იქნება გამარჯვებული, მაგრამ ის მინიმალური მოთხოვნები, რომ კომუნიკაცია იყოს სწრაფი და ასე ვთქვათ, ყველა ის საკითხი და გამოწვევა, რომელიც დგას სტუდენტის წინაშე უცებ და მარტივად იქნეს გადაჭრილი, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ტრეინინგ პროვაიდერთან. აქ ხედავთ კურსების ჩამონათვალს, ის რაც არის გაფერადებული ცისფრად არის ისინი, რაც ემატება, აქაც ვითვალისწინებდით ბუნებრივია როგორც სტუდენტების მოთხოვნას, იმიტომ რომ გამოკითხვა მიმდინარეობდა თუ კიდევ ის სწავლა სურდათ და ასევე ვაკვირდებოდით ბაზარზე რა მოთხოვნა იყო, რა მიმართულებებით, სად იყო ხა საჭირო ყველაზე მეტი კადრები და აქედან გამომდინარე ხდებოდა დამატება სხვადასხვა კურსების. იგივე მაგალითად ძალიან მარტივად რო გითხრათ, აი ძალიან დიდი მოთხოვნა იყო იგივე თავში სტუდენტების მხრიდან, რომ back-end დიზაინერთან ერთად ასევე შეესწავლათ რომელიმე ფრეიმვორკი. და აქედან გამომდინარე ჩაიდო სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ყველაზე პოპულარული ფრეიმვორკები და ასევე დაემატა არაერთი საინტერესო კურსი, რომელსაც ითხოვდა როგორც დამსაქმებელთა ბაზარი, ისე პოტენციურ დასაქმებულთა, ანუ სტუდენტების, რომელთაც სურთ ისწავლონ და აიმაღლონ თავისი კვალიფიკაცია. და რაოდენობებს ხედავთ, ეს არის ეგრეთ წოდებული, ანუ სავარაუდო რაოდენობები, თითოეული მიმართულებით, რომელიც შესაძლოა დაკორექტირდეს, იქიდან გამომდინარე თუ რა მოთხოვნა იქნება, შეიძლება ზოგიერთი მიმართულებით უფრო ნაკლები ადამიანი ავყავოთ და ზოგიერთ შემთხვევაში პირიქით, თუმცა, რა თქმა უნდა, იმ საერთო რაოდენობას ჯამს, ანუ 2500 ადამიანს ბუნებრივია შევინარჩუნებთ. თუ რამე კითხვა გაქვთ, იმ ყველაფერთან დაკავშირებით რაც ვისაუბრე, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. ამ ეტაპზე, მადლობა თორნიკე, ამ ეტაპზე ვერ ხედავ კითხვებს, მაგრამ ცოტა ხანი დავიცადოთ, იმიტომ რომ წინა TBC აკადემიის შემთხვევაშიც ცოტა მერე დასვეს შეკითხვები და შეიძლება აქაც იყოს რამე კითხვა. გქონდება თუ იმეს რამე შეკითხვა გაქვთ ამ კურსთან დაკავშირებით, კურსებთან დაკავშირებით. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი ადამიანი მოუთმენლად ელოდება ჩემი ჩათვლით ამ კურსების და რეგისტრაციის გამოცხადებას. ძალიან კარგი. კი, აი, არის უბრალოდ ხო, კითხვა შემოვიდა. ანუ რომ შევაჯამოთ საბაზისო განათლება, უნდა გქონდეს თქვენთან კურსების გასავლელად. ხო, ანუ როგორც წესი, ეგრეთ წოდებულ პრერეკვიზიტებს კურსზე მისაღებს, აწესებს თვითონ ტრეინინგ პროვაიდერი, თუ რა პრერეკვიზიტები გქონდა საპილოტო კურსებისთვის, რომელიც დიდი ალბათობით იქნება იგივე, შეგიძლიათ ამ ყველაფერს თვალი გადაავლოთ ვებგვერდზე ISTQB-ის, რომელიც სლაიდშიც იყო მოცემული, დავუბრუნდები რომ გახოთ. ISTQB-ზე არის ჩამოთვლილი ის კურსები, რომელიც იყო პილოტის განმავლობაში, ამას კიდევ დაემატება რამდენიმე მიმართულება, ჯამში გვექნება 45 მიმართულება და თითოეულის პრერეკვიზიტი იქნება მოცემული ამ ვებგვერდზე. ძირითადად კურსების უმრავლესობა რაც არის, ყველა მოითხოვს საბაზისო ცოდნას. მაგალითად, აი QA-ის მიმართულებით რო გითხრათ მაგალითი, QA-ის მიმართულებთან ორი კურსი იყო, ერთი manual testing-ი მოითხოვდა იმას, რომ თქვენ გქონდათ საბაზისო უნარები პროგრამირებაში, ხოლო უკვე automation-ი მოითხოვდა როგორც საბაზისო უნარებს, ისე მენუალის კურსის გავლას, იმიტომ რომ იმისათვის რომ გასულიყავი automation-ის გამოცდაზე, ჯერ უნდა გქონოდა, ასე ვთქვათ, მენუალის სერტიფიკატი. Functional testing-ის ასე ვთქვათ. ორი კითხვა გვაქვს, მაგრამ მგონი გავაერთიანებ ამ
ერთად დავსვავ. იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ ტრეინინგები გამოცხადება ყველა ერთად, ხო, ერთდროულად გამოცხადება. არა მგონია რომ ერთდროულად გამოცხადდეს, ესეც კიდევ ერთხელ ანუ გარკვეულ მოქნილობას ჩვენ ტრეინინგ პროვაიდერებს ვაძლევთ იმასთან დაკავშირებით, რომ თავად დაგეგმონ. ერთადერთი ანუ უწესებთ, ესე ვთქვათ, გარკვეულ ჩარჩოებს საბოლოო ეგრეთ წოდებულ დედლაინთან დაკავშირებით. ეხლა როდესაც გამოცხადდება მეორე ეტაპი მიღების, ანუ იქნება გაყოფილი ორად, ჯერ 1000 ადამიანს მივიღებთ და მერე 1500 და შესაბამისად მათ 6 თვე აქვთ პირობითად, რომ ეს 1000 ადამიანი გადაამზადონ და შემდეგ კიდე დაახლოებით 9 თვე და აქედან გამომდინარე, ანუ ისინი თვითონ გადაწყვეტენ უკვე ეს კურსები რა პერიოდულობით გამოაცხადონ, მაგრამ ამ 6 თვეში ყველა ეს მიმართულება დაიფარა. ტესტ automation-ის კურსზე ხომ არ არის დაახლოებითი სავარაუდო პერიოდი მაინც ცნობილი და რა პერიოდი გაგრძელდება კურსი და ფათიანია თუ ოფასო? კურსები სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, როგორც კურსი ისე გამოცდა, შესაბამისად არის მონაწილისთვის უფასო. ოღონდ ხაზს გაუსმევ, რომ ჩვენ როგორც აღნიშნე პრეზენტაციის დროს, ყველა ტრეინინგის მონაწილესთან ვაფორმებთ ხელშეკრულებას, რომლის თანახმადაც ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ ჩვენ უზრუნველყოფთ ამ კურსის ჩატარებას მისთვის და პლუს გამოცდის ორგანიზებას და ამ ყველაფრის, ესე ვთქვათ, ანაზღაურებას იმ პირობით, რომ თვითონ უნდა გაიაროს კურსი სრულად. თუ თვითონ კურსი სრულად არ გადის და რაღაცა თვალსა შეწყვიტავს არასაპატიო მიზეზით, ამ შემთხვევაში თავად მოუწევს ამ კურსის თანხის ანაზღაურება. რაც შეეხება ზუსტ ვადებს, თუ როდის გამოცხადდება სამწუხაროდ ვერ გეტყვით, ერთადერთი შემიძლია გითხრათ, რომ ანუ ოქტომბრიდან უკვე დაიწყება შერჩევის პროცესი და 6 თვის განმავლობაში გადამზადდება 1000 ადამიანი, შესაბამისად ამ 6 თვის პერიოდში იქნება ეს კურსიც. რაც შეეხება ხანგრძლივობას, თუ სწორად მახსოვს, იყო 32 საათი წინა კურსი, როდესაც გვქონდა, თუ არა და შეგიძლიათ თავად გადაამოწმოთ ISTQB-ზე, შესაბამისად ეხლაც ავარაუდოთ დაახლოებით ალბათ ეგ პერიოდიდან ვივარაუდოთ კურსის ხანგრძლივობის. გასაგებია, მადლობა. მეტი კითხვები ამ ეტაპზე აღარ გვაქვს და დიდი ერთი წუთით რაღაც კითხვა შემოვიდა, რამე ტრეინინგ კომპანიას ხომ არ გაუწევთ რეკომენდაციას საბაზისო ცოდნის მისაღებად? ეს ალბათ აქ არიან ტრეინინგ პროვაიდერები და ისინი თავად ისაუბრებენ თავის შესახებ. ყველას უწევ რეკომენდაციას, ყველას ვიცნობ. მოსმინეთ ყველა პროვაიდერს, ანუ ყველა ტრეინინგ ცენტრს გამომცვლელს და შეიძლება რომელიმე კურსმა დაგაინტერესოთ და მიიღოთ თქვენ პასუხი. მადლობა თორნიკე. კარგით, მადლობა. წარმატებები. ასევე. Now, let me introduce Vitali Shulha. Vitali is training manager in EPAM Georgia and Uzbekistan. He will talk about software testing education from EPAM Georgia. Good evening, Vitali. Are you here with us? Yeah, hi. I hope you can see me and hear. Yes, I see and yeah, thanks for inviting. I tried to understand anything, but I failed because I don't know Georgian, so I will speak English, if you don't mind. You will learn. Yeah, all right. So, as I was told, like I have 20 minutes, so probably I will try to fit 15 and next, say, 5 minutes for your questions. But still, if you have questions, you can type them in chat. I will read the chat as well. Yes. So if you have any questions, I will ask them at the end of the presentation, or you can read them and ask yourself. Yeah, yeah, any option works. All right. So, as you probably know, we are currently working in Georgia and Tbilisi, and I'd like to say just a couple of words about the company because I've been talking a lot with local guys from Georgia, and as expected, so no one knows EPAM, right? Because we are quite fresh and quite new here.
So EPAM is a software company, and it's kind of huge. It's like more than 40,000 of engineers and like designers, architects working in the company. It's like it's kind of huge, you know. Like market cap is more than $30 billion. So basically, you can see everything here on the slide. So we are growing, and a year ago we opened office here in Tbilisi. So right now, I think we have about 400 people working in Georgia, and we're constantly growing. So it means we are hiring. We have vacancies both for like senior people and juniors. So just a couple of statements here. So we're present in all the locations which are not gray. So as you can see, we kind of like international company. So I work and live here in Tbilisi, currently in Digomi. I'm here like almost 6 months, enjoying the country and the people. So in EPAM you can be mobile, and I work with people from different offices all across the globe. So what we do, you know, we do anything which can be related to software, and basically we have no any like specialty in one area or another, because we do literally anything you can imagine, from small startup-like applications to huge enterprise applications. So I just brought this slide just to mention that we have expertise in anything you can see here. So you want chatbots, we know how to deal with them. You want data lakes and data science, we can help with that. And EPAM has a lot of customers. I didn't know actually how much, because this number is changing like every year and every month. But I'm pretty sure it's more than 500 different companies work with us. And so I'm not going to sell you the company, right? Because there are a lot of companies, and today is Testers Day. So I would like to talk about testing and education, because I'm an expert in education. So in order to grow, any company needs different people from like different levels of seniority. So we have open positions for middle-level engineers, for people with experience like senior staff, but we also need juniors. And for this sake, we have the educational center. So we have the trainings in a lot of different directions. And so here are like just the most popular, most high demanded skills. And I would like to focus on testing today, and say a little bit about the automated testing. So basically, I've been working as a test automation engineer for 3 years before I switched to education management. So I still know some stuff. Yeah. And how we make education. So we usually have different stages. So we have some kind of base training which occurs outside the company. It means the students do not visit the office or do not interfere with our engineers, don't sign papers, anything like this. So usually it takes like, if you talk about testing, it takes like 2 months. If there is a necessity to write code, to know how to write code, it might take a bit more, like 4 months, maybe 5, depends on the trainee. But next we have some kind of something in the middle. Before the project practice, before real practice, we have something we call lab. I don't know how to translate this correctly to English. It's still, let's say, some kind of middleware between real projects and between the training. So
It's a high intense training on advanced topics, and usually during this time our students visit the office and they literally work in the company. They work in all the internal tools, like in our Git repositories with our Jira, EPAM private cloud, and so on. So as far as the lab is finished, we make an interview, we evaluate the skills, and if it's okay, so we issue the job offer, and the student becomes junior. So this is pretty the common way. So still every training can have like different changes in the process. So for different countries, we try to tailor the process the way it would be much more efficient in particular location. For example, in Belize right now, we still have really small office, and most of the people working remotely. So I'm working remotely right now. So this lab is working online, and like last almost 2 years, we switched a lot to online education instead of classrooms, you know, because of the restrictions. So what's interesting about the education? I will show you the topics we use for learning the software testing. But before that, I would like to show the difference we make in education. So we have really non-usual learning experience, because you know it's not just lectures. So we have a lot of internal tools specially designed for unique education experience, and you can see the screenshot of one of the systems. It's based on OpenEDX. It's some kind of like model stuff, but open source. And we have videos, we have quizzes, we have hangouts. It means there are no schedule. So if you'd like to, if you have a work and you're busy like daily, so you can study in the evening or on the weekends. If you visit university, you can keep your schedule. You can study anytime it works best for you, right? So you can always rewind something. It's like pre-recorded videos, and I'm not sure you can see it. I have really huge monitor. This video duration is like 4 minutes, so you don't lose concentration, because you know all these huge videos in like 2 hours explaining something new. It's really hard to keep the attention, because you know, like it's hard for me to watch a movie, like 2 hours movie, but imagine I will be sharing some information about, I don't know, Java generics with you, or a concurrency in Java. You would be tired like in 30 minutes. I'm not talking about 1 hour or 2 hours in this case. And if you would like to rewind, just try to listen once again, so you can always get back here. So all our students have the access to this application, and it even has subtitles. So if you have troubles with understanding the speech, so you can turn them on. So in some materials, I can say all the materials have like this functionality, but in some cases, if we have a quiz and you answer correct or incorrect, so the system shows you why it's not the correct answer, because you know some students usually asks like, I'm pretty sure this is fine, but the system shows it's not the correct answer. So we try to put as much information in the feedback as we can. So just to avoid this time gap between you raised the question and you got the answer from a real person. And you know, the OpenEDX offers really nice education experience. So you can just
keep the attention by using some unusual quizzes. So it's basically like a waterfall, but it's not like a question and some multiple choice answer options here. You need to drag and drop, and that's much more interesting. that keeps attention. And we have one more interesting methodology which we use in education, and in trainings we lead here. We drive here in Georgia. We use this methodology. This is the experts pool system. So how it works? Usually there are two types of how to say, like feedback during the classroom education. So for example, if you studied in universities, you can remember, like during the lecture you can ask questions, but if there are a lot of students, the teacher cannot answer all the questions, and usually during the lecture you can't share your work and get personalized feedback. So this can be done via lab, but in some trainings you cannot ask your own questions, and you cannot share the content you created, so the code you've written or the test cases you've created. So we try to get rid of this, and we've got this system. It's like a book in a dentist, right? Or I don't know, like a barbershop. So if I have a question as a student, I just select any expert, and I select the time which is suitable for me personally. So for example, if I'd like to talk with Olga, or I'd like just something at 5 p.m., so I can book a slot, and this is the personal slot. So it means it would be like two of us. I can share my screen, I can show my problem, and I can get immediate feedback right at the time. So this is what we use right now right here in Tbilisi in the testing training, and we constantly improve the training experience. So I will not be focused on the links. I will just show you how it works, how it assembled right now. So what topics do we have? As far as you see, this session is recorded, so you can just play back the recording back on this slide and use the links, or you can make a print screen and just get back to them. So what we have here, this is the page about EPAM focused on Georgia. So you can find some vacancies here. So we're hiring people. You can find some links, the feedback, contact point, and so on. And the portal I mentioned on this slide previously, training.epam.com, it's the single point of entry for all the educational programs we have. You can see we have something in Belarus, something in St. Petersburg, in Kazakhstan, Ukraine, and you just need to find Tbilisi here. Yeah, that's it. Software functional testing training. So you can get here. We start in the month. You can check the requirements. You can see the detailed description of the program, and you can register, share, contact us if you have some questions. And this is the system with educational content. You can see something about the software development methodologies. You can see something about the mobile testing with links to the video. It's not such fancy as it can be, right? But we just started here, and you can find that some videos may be really huge. It's like 28 minutes. That's really hard. But some of them really, trust me, like five minutes videos. So just not to distract the attention, and just to stay focused on the topic. So what's inside? Software development methodologies, just to understand what's going on in the software development. Test strategy and test plan, requirement analysis, like the huge topic, functional and domain testing, regression testing.
and you can see like GUI testing, localization, mobile testing. It's mandatory right now. A lot about writing the test cases, the checklist, and how to report the defects, and how to make a test report. So what metrics do we collect in testing? So this is if we get back here, so this is the base training. So once you get inside EPAM, you're gonna have a lot more advanced topics. And during the project practice, so you can polish your skills. And basically here you are junior, so you work in EPAM. So somewhere between lab and project practice, you receive job offer and start working as a part of EPAM. So regarding automation, we still have this program planned. So it's already working, but the problem is it's not in English yet. So we need some time. We need some time to translate it to English. Basically, it implies Java, JavaScript, and .NET. So 3 different streams, 3 different branches. So you can learn test automation with Java, or test automation with JavaScript, or test automation with .NET. And there are a lot of programming stuff inside, because you can't make automated testing without understanding the base programming concepts. If we are not talking about like codeless automation, but that's kind of like a different approach. So we're still working on it, and I hope in a couple of months we're gonna have the automated testing program opened here in Tbilisi, and would be available for all of you. I think that's pretty it. We still have a couple of minutes for questions, so let me just check the chat. No questions in chat, so if you have some, you can type in chat, or you can unmute yourself, so I can try to find the answer. Yeah, we don't have questions at this moment. I'll wait. Regarding promise or an obligation, if we go through the training here. Yeah, so all the trainings I showed you, all the trainings we currently perform here in Georgia, they are free. So it doesn't mean that we just teach for free, because it costs some money for us. So we pay the experts. So I have the salary too. So we mostly focused on training people who may be interested in working in EPAM. So we just invest in education. So we invest in our future employees. So still we have some requirements, right? So you need to know English good, and some training related requirements. But currently all our trainings are free. So you can jump in and you can try them. So for links, you can just open training.epam.com. So let me just type it here, if it's allowed. Can I type a couple of links here? Maybe, I think yes. Try. Okay, cool. Oh, it's been a while. I've been working with GoToTraining. Yep, here we go. Thank you. You mentioned the software testing course. Is this course for Georgia also? Yeah. I just showed the one which is dedicated here for Georgia. So we have a lot of them running for another countries, but I hope you're not interested. So I showed you the training which is dedicated for Georgia people. So it's already opened, and you can read more information following by the links. You just need to filter the location just to get rid of all these trainings for another countries. Unfortunately, we still can't auto-detect people by IP address.
Yeah, the good question. Can you attend other trainings from Belarus or Ukraine which are online? I'm not sure, so it depends. So mostly, you can, but Ukrainian training can go in Ukrainian language, so that might be challenging to pass it. Or Belarusian training may have like Belarusian language. So I suggest you to search for Georgia, and we're trying to make the greatest materials we can right now in English for Georgia market. So some of them are created for United States market, and they cost like enormous money, but we still invest in them, and I just reuse them here. So we have really good trainings here. Okay, I see that we don't have any questions. Yeah, thank you. Thank you, Vitaly, for sharing such interesting information. And bye. Bye-bye. Now we are continuing talk about training providers. With Exactpro, I want to present Anna Maria Lupina. Anna Maria is the marketing director in Exactpro. She will talk about trainings that Exactpro is going to offer in the newest future. Hello, everyone. Let me check how can is it okay? Can you hear me? Yes. And my screen as well? Yes. That's fine. That's fine. Okay. So thank you very much for inviting me. My name is Anna Maria. I'm the marketing director at Exactpro. And my presentation has exciting news for Georgian quality assurance community and those who are interested in learning more about software testing and are seeking to change their career, their way of thinking, and maybe even their lives. And but first, let me introduce our company that helps with such positive transformations. Exactpro is an independent software testing services provider for mission-critical market infrastructures. Founded in 2009, Exactpro operates in the UK, US, with delivery capabilities in Georgia, Russia, Lithuania, and Sri Lanka. It currently employs over 650 staff. And we collaborate with customers including investment banks, brokers, buy-side, technology vendors, and execution venues. The services we provide to financial infrastructures worldwide include functional and non-functional testing, as well as testing at the confluence of functional and non-functional requirements. The Exactpro test approach relies on the processes, platforms, and people concept. Our processes are tailored to reveal information about software defects and deliver it in a clear and transparent manner. And our people work in close cooperation with client teams to help plan, build, deliver, and release mission-critical solutions for global financial markets into live service. And the core platform leveraged by the Exactpro team in the process is Stage 2. You can see little kittens on the screen. This is Stage 2. And today we'll talk about the people as a crucial aspect of the software testing service we provide. While opening Exactpro offices in Tbilisi, we saw huge potential and lots of talented people interested in information technology. One of our main goals was to communicate the idea that being a software tester does not mean to stick to the specification and check all mentioned functionalities by ticking boxes. It's much more than that. It relies on a deep understanding of the system structure and process, as well as the knowledge of the financial services domain in general. So we say that software testing is relentless learning. This philosophy requires
critical thinking and attention to detail in order to find problems in the system, but not just ensure that it works as required. And to be able to share the idea of the increasing importance of software testing in today's world, we created QA community at TBC 3 years ago and regularly organize meetups, conferences, and online webinars talking about various aspects of software testing, such as professional excellence, the importance of soft skills, the implementations of latest technologies such as AI, machine learning, leveraging DevOps, and more. We also maintain QA communities in other locations. Back in 2019, Exactpro discovered that there was no opportunity for Georgian to pass the ISTQB exam in Georgia. And we decided to launch the initiative of creating the ISTQB board, which includes QA leaders from different organizations. ISTQB started a partnership with GASQ, an international exam provider, and Exactpro was the first company in TBC to provide an exam center on its premises, accredited with GASQ. In cooperation with Pearson Rule, we also have several exam centers in Russia, which are open to everyone interested in passing the exam, that are available via Pearson Rule website. And what can I say? We are very keen on helping our specialists to improve their knowledge and skills. And we refund our team members for successfully passing ISTQB and a number of other exams. And we also have a fixed sum of money allocated to each team member per year to spend on professional development. Holders on a number of certificates, be it ISTQB, AFQ, or some others, can get monthly bonus. And Exactpro regularly conducts educational courses and shares their internally accumulated expertise and experience in software testing to nurture local quality assurance communities and help specialists to both begin and advance in their software testing career. Our educational materials are translated in 3 languages and made accessible to multiple IT and QA communities. And all our educational content is free. Our future plans are aimed at highlighting the importance of software testing in the context of the ongoing digital transformation. And let me walk you through some of the educational activities Exactpro has. Our research department launched the Exactpro Data Science University in April 2020, and it was and still is an internal practical course, featured regular consultations and demos, and having a strong focus on teamwork, independent research, and knowledge sharing among team members. The topics we go over include data exploration, visualization and clustering, data classification, natural language processing, recommendation systems, and more. Exactpro also was delighted to support the first IEEE Autonomous Vehicles AI Test Challenge, helped for the international student community. The participating students got hands-on experience in testing complex AI-powered systems. This online competition was held as part of the 3rd IEEE International Conference on Artificial Intelligence Testing at the end of August. And there, the students' teams got to present their work, and it was quite impressive. Exactpro also launched the series of videos in which we share insights into AFQs and software testing certification, and provide an overview of the main topics featured in the syllabus. So far, we have released 2 episodes.
One compares this certification to ISTQB-Is foundation level exam, and the other one reviews chapter 1 and talks about the history of AI. More episodes are on the way. We also launched a video series on ISTQB foundation level syllabus in English and in Georgian on the Exactpro Systems YouTube channel. In these videos, we review the chapters on the syllabus with illustrated examples specifically for those interested in preparing for the ISTQB exam. That is for professional software testers or anyone who wants to become one. And this summer, IT students had the chance to take part in our summer internship program. They had 3 directions to choose from: software testing, development, and system administration. The student groups got to solve real-world problems. The developers worked on the Teach2 development project. Software testers worked on testing a market surveillance system, and system administrators got a comprehensive introduction to a distributed system architecture. Currently, we are planning to launch the accredited ISTQB course at the end of October. The exact date is not confirmed yet, so to be confirmed. During the 2 months, students will go through the syllabus and glossary with experienced senior level professionals and ISTQB certified experts. They will receive examples and explanations based on real life experience of working on international mission critical projects. Our experts will help students to go through mock tests and support the student chat in case of any related questions. This course is a must-have for those who are seeking new career opportunities and for those who wanting to boost their qualifications. The most exciting news in that, we decided to run the first wave of the course with a 100% discount. Students taking part in the next waves will pay the fee of 1,080 lari. It's also worth highlighting that the best students of each course will get a job offer from Exactpro. And if you would like to get notified about the start of the course, as well as receiving updates about key dates, instructions, groups, fees, and other important information, just please fill out the form. I will come back to the QR code in the end of my presentations as well. And to sum up, there are a few differences between a general course and an accredited course. With the accredited course, the students can be sure that the information of the course is carefully structured and is in accordance with the standards set out by ISTQB. It also ensures that the experts are highly qualified and certified professionals. To make sure that you are taking an accredited course, check your training provider on the ISTQB website. We would love to see you on our social media channels. Follow us, get in touch if you wish, and we will be very happy to answer any of your questions there. You're also invited to watch our educational materials on our YouTube channels. And I will come back to the QR code in case anyone will be interested in filling in the form and receiving updates on the course. And this is all for today about the accredited course for me. Thank you. Thank you, Anna Maria. I see that at this moment we don't have any questions. Let's wait a couple of minutes. Now, as I see, we don't have questions, and thank you for sharing. Thank you very much. Information. Bye. Okay.
მეგობრებო, ვაგრძელებთ ანუ ჩვენი ღონისძიების ბოლო გამომსვლელი იქნება თათია გეთია, ISTQB-ის და SoftFun-ის კომუნიკაციების და PR-ის მიმართულების ხელმძღვანელი. თათია გვესაუბრება, როგორი ახალი ტრეინინგ პროექტის SoftFun-ის მიზნები და რა ღონისძიებები იგეგმება ტესტირების მიმართულებით. გამარჯობა თათია და მოგესალმებით დაჯი, მივესალმებით ყველა სტუმარს, ვინც ამ დრომდე შემოგჩა და ძალიან დიდი მადლობა მათ, რომ მთელი დღე დაგვითმეს და მთელი დღე არიან ჩვენთან ერთად. ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას მივულოცავ დღევანდელ დღეს. ჩვენი ბორდის თამადობით შეიძლება ითქვას და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, ეს მართლა მნიშვნელოვანი იყო და მადლობა რომ დრო დაგვითმეთ, დრო დაუთმეთ თქვენი ცოდნის და უნარების განვითარებას. დღეს მე წარმოგიდგენთ ახალ ტრეინინგ ცენტრს, როგორც დაჯიმ მოგახსენებთ, დაველოდები პრეზენტაციის გაშვებას თუ შეიძლება. მანამდე იმედი მაქვს ძალიან მოგეწონათ, ვინც ბოლომდე შემოგჩით დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, ვიმედოვნებ, რომ მომავალ წელს პანდემია აღარ შეგვიშლის ხელს და შევძლებთ რომ ერთმანეთს უფრო აუდიტორიაში შევხვდეთ, არა ონლაინ სივრცეში და უფრო მეტად შევძლოთ ერთმანეთისთვის ინფორმაციების გაცვლა. დიახ, როგორც გითხარით, მე წარმოვადგენ დღეს SoftFun-ს და მოგიყვებით რა დაგეგმილი ღონისძიებები აქვს SoftFun-ს. დღევანდელ შეხვედრაზე გარდა იმისა, თუ რა არის SoftFun-ი, გაგაცნობთ ჩვენს ხედვას, მისიას, მიზნებს, ვინ არიან ჩვენი მომხმარებლები, რა თქმა უნდა, მიმართულებებზეც ვისაუბრებთ, დაგეგმილ ღონისძიებებზე და თუ კითხვები გექნებათ, მზად ვარ გიპასუხოთ ამ კითხვებთან დაკავშირებით. თუ შეიძლება რომ გადახვიდე შემდეგ სლაიდზე და კიდევ შემდეგზე, იმიტომ რომ უკვე ჩამოვთვალე. რა არის SoftFun-ი? დიახ, SoftFun-ი არის ახალი ტრეინინგ ცენტრი და SoftFun-ი არის საერთაშორისო გამოცდილების მქონე პროფესიონალი IT ექსპერტებისაგან დაკომპლექტებული ჯგუფი, რომელიც ორიენტირებულია ქართულ ბაზარზე და არა მარტო ქართულ ბაზარზე, კონკურენტული გარემოს შექმნაზე. რას გულისხმობს კონკურენტული გარემო? ეს გულისხმობს პროგრამული უზრუნველყოფის განვითარებას და პროგრეს ტრეინინგების, მასტერკლასების, ვებინარების და კონსულტაციების მიმართულებით. ანუ ჩვენი მთავარი мотивация არის, რომ რაც შეიძლება ხარისხიანი მომზადებული სპეციალისტები შევთავაზოთ როგორც ქართულ ბაზარს, ასევე საერთაშორისო ბაზარს. რა არის ჩვენი ხედვა და მიზანი? შემდეგ სლაიდზე რომ გადავიდეთ, ჩვენი ხედვა არის, რომ ციფრული ტექნოლოგია არის ნებისმიერი თაობისთვის, ანუ აქ გულისხმება, რომ ტექნოლოგიებს არ აქვს ასაკი და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს თუ აქვს შესაბამისი უნარები, შეუძლია ისწავლოს პროგრამული უზრუნველყოფა და სხვა IT მიმართულებები. მისია არის გავაძლიეროთ ციფრული ინდუსტრია საქართველოში და გავხადოთ მეტად ინკლუზიური და ინფორმირებული. და ამ მისიით და ხედვით მუშაობთ ციფრული ცნობიერების ამაღლებაზე, ხელს უწყობთ ბაზარზე კონკურენტუნარიანი ნაკადის ჩამოყალიბებას და ხელმისაწვდომით და ასევე ვცდილობთ, რომ ხელმისაწვდომი გავხადოთ მაღალი სტანდარტების სასერტიფიკაციო ტრეინინგები და პროგრამები. ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ გარდა იმისა, რომ გვექნება ჩვეულებრივი კურსები, ასევე გვქონდეს საერთაშორისო და აღიარებული სერტიფიცირებული კურსები. შემდეგ სლაიდზე რომ გადავიდეთ, თუ შეიძლება, როგორც მოგახსენებთ, ტექნოლოგიებს არ აქვს ასაკობრივი ლიმიტი და შესაბამისად ჩვენი მომხმარებლები იქნებიან სკოლის მოსწავლეები, ანუ სკოლის მოსწავლეებისთვისაც გვექნება შესაბამისი მასტერკლასები, ვორქშოპები და მათ შორის კურსები, ტრეინინგ კურსები, ახალგაზრდები, ძირითადად ვისაც არის ორიენტირებული დღეს ბაზარი და ასევე შუახნის დაინტერესებული პირები. რატომ შუახნის დაინტერესებული პირები? გემახსოვრებათ, რომ ISTQB-მა ჩაატარა კვლევა და იქ აღმოჩნდა, რომ 50 წელს გადაცილებული ადამიანებიც არიან ტესტირების მიმართულებით. ჩვენ ვიწრო სეგმენტზე ჩავატარეთ ტესტირების მიმართულებით ჩატარდა კვლევა, თუმცა ვფიქრობ, რომ მხოლოდ ტესტირებაში არა, ზოგადად ტექნოლოგიებში იქნებიან შუახნის პირები, ვის დაინტერესებულები არიან ტექნოლოგიების შესწავლით და შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რატომაც არა.
თუნდაც 50+ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ მიიღონ შესაბამისი განათლება. ეს იქნება ვორქშოპები, მასტერკლასები თუ ტრეინინგ კურსები. მოდით გადავიდეთ მიმართულებებზე, რა მიმართულებები ექნება software-ს, რა ძირითადი მიმართულებები, თუმცა ეს შეიძლება თანდათანობით გაიზარდოს კიდეც. შემდეგ სლაიდზე რომ გადავალთ, ნახავთ, რომ ერთ-ერთი იქნება ეს პროგრამული უზრუნველყოფა, ასევე front-end-ი, back-end-ი, Android mobile development-ი, iOS development-ი, iOS mobile development-ი და business analysis და project management-ი. ამ მიმართულებით ჩვენ მოვიწევთ არა მხოლოდ საქართველოში აღიარებულ ტრენერებს, არამედ საერთაშორისო აღიარებულ ტრენერებსაც. ანუ რომ დავფიქრდეთ, ჩვენი კურსები იქნება როგორც ქართველი მომხმარებლებისათვის, ასევე უცხოელი მომხმარებლებისათვისაც. და მუდმივად ვეცდებით, რომ კონდეს ისეთი კურსები, რაზეც მოთხოვნა უკვე არსებობს, ან მომავალშიც გაჩნდება. ანუ არ ვიქნებით მოძველებულ, კარგად უკვე ნასწავლ ტრენინგ კურსებზე დამოკიდებული. დაგეგმილ ღონისძიებებზე რომ გადავიდეთ, დაგეგმილი ღონისძიებები გვაქვს 2021 წელი არ გვინდა ესე ჩავახაროთ, რომ არ გქონდეს თქვენთვის საინტერესო მასტერკლასები და ვორქშოპები, 2021 წლისთვის უკვე დაგეგმილი 5 ღონისძიება გვაქვს და ამ 5 ღონისძიებიდან თქვენ შეგიძლიათ დაესწროთ როგორც ყველას, ასევე აერჩიოთ რომელიც თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესოა. როგორც გითხარით, ნებისმიერ დაინტერესებულ, ნებისმიერ შეგვიძლია, ნებისმიერი რეგიონი და ნებისმიერი ქალაქი და ნებისმიერი ასაკის პირს შეუძლია დაესწროს ჩვენს მასტერკლასებს და ტრეინინგებს, ვორქშოპებს. ამ ტრეინინგების და ამ ვორქშოპების შესახებ ინფორმაცია დაიდება როგორც ISTQB-ის გვერდზე, ასევე software-ის გვერდზე. შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ უნიკალური შესაძლებლობით და დაალაიქოთ ჩვენი გვერდი, software-ის გვერდი. და ასევე რა თქმა უნდა დაიდება ჩვენს დიდ ჯგუფში, სადაც მუდმივად ვაზიარებთ სიახლეებს თქვენთვის საინტერესო თემებზე. მოდით რომ გავშალოთ თემები, რაზე გვექნება ჩვენ პირველი ვორქშოპი. ეს არის SQL ტესტერებისთვის, ანუ პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერებისთვის, ავტომატიზაციის და მანუალ ტესტირების დროსაც გამოიყენება და ძალიან ხშირად ჭირდება მონაცემთა ბაზებთან მუშაობა. ტესტირების პროცესში ხშირად საჭიროა სხვადასხვა ფაილების დაწერა გამეთანხმებით და მონაცემების დააპდეიტება სხვადასხვა ცხრილებში მონაცემების ძებნა და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ამ ყველაფრის სწავლა მნიშვნელოვანია ტესტერებისთვისაც კი. software შემოგთავაზებთ workshops, რომელზეც განხილული იქნება ის ძირითადი ბრძანებები, რომელიც ჭირდება ტესტერს. ეს workshop განკუთვნილი იქნება დამწყებთათვის, თუმცა თუ თქვენ გნებავთ, რომ გაიმეოროთ ის ზონა, რაც უკვე გაქვთ, შეგიძლიათ დაესწროთ, გაიმეოროთ, თქვენი იდეებით შემოგთავაზოთ და უფრო შეიცვლოთ თქვენი უნარები ამ მიმართულებით. შემდეგი რაზეც გვექნება ვორქშოპი, ეს არის დეველოპერის ინსტრუმენტები, რომელიც გამოიყენება ვებ გვერდების ტესტირებაში. ანუ ვებ გვერდების ტესტირებისას შესაძლებელია გამოვიყენოთ ბევრი სხვადასხვა ტესტირების ტიპი და ტექნიკა, სხვადასხვა ხელსაწყოებით. თუმცა ამ პროცესის კიდევ უფრო გასამარტივებლად დამეთანხმებით, რომ მნიშვნელოვანია ტესტერს შეეძლოს დეველოპერ ტულის გამოყენება. ეს კურსი სწორედ მოიცავს developer tools განხილვას. პრაქტიკული მაგალითებით. მნიშვნელოვანია, რომ აქ თეორიასთან ერთად გვექნება პრაქტიკული მაგალითებიც. ამ მასტერკლასზე თქვენ შეისწავლეთ კლიენტს სერვერული პროგრამების სტრუქტურას, რისთვის სჭირდება ტესტერებს, developer tools და როგორ შეიძლება მისი დახმარებით ხარვეზების გამოვლენა. განხილავთ developer tools ჩანართებს, მის ფუნქციებს, გამოყენებას ტესტირებაში, მოთხოვნების ტიპების გარჩევა და სტატუს კოდების შემოწმება მოხდება აღნიშნულ მასტერკლასზე. მობილური მოწყობილობების ეკრანის მიმსგავსება და ელემენტებში სტილების შეცვლასთან დაკავშირებითაც იქნება საუბარი. შემდეგი, რა თქმა უნდა, ჩვენი მასტერკლასები და ვორქშოპები წარმოუდგენელი იქნება ISTQB-ის გარეშე და წარმოუდგენელი იქნება ISTQB-ის foundation level-ის ვორქშოპი. ანუ დამწყებთათვის, როგორც თქვენთვის უკვე კარგად ცნობილია, ISTQB არის მსოფლიოში აღიარებული ტესტირების საკვალიფიკაციო საბჭო და მისი სერტიფიკატი აღიარებულია, ვალიდურია და ავტორიტეტულია მსოფლიოს ყველა წერტილში. ანუ თქვენ თუ ISTQB-ის გამოცდას ჩააბარეთ, თქვენ შეგიძლიათ თამამად თქვათ, რომ თქვენ გაქვთ ბრენდი და შეგიძლიათ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში იმუშაოთ ტესტერად.
Workshop-ზე განხილული იქნება თუ რა მასალა შედის სილაბუსში, როგორ გვარდება გამოცდა, რას უნდა მიექცეს ყურადღება, ანუ იქნება ძირითადი ელემენტები, რა არის გამოცდისთვის საჭირო და არა მარტო. რა არის საკვანძო საკითხები, როგორ უნდა მოემზადოთ გამოცდისთვის, სად შეიძლება გამოცდის ჩაბარება, ანუ ყველაფერი სილაბუსის და გამოცდის შესახებ. ასევე მომავალში დაიგეგმება აკრედიტირებული ტრეინინგი ამ foundation level-თან დაკავშირებით. Შემდეგი რაზეც იქნება ეს არის როგორ შევქმნათ test case-ები, ანუ ამ workshop-ზე თქვენ ისწავლეთ test case-ების დაწერის ტექნიკებს და დამეცნეთ ძალიან პრაქტიკული და საჭირო workshop-ი იქნება და ბოლოს როგორ გავგეგმოთ ტესტირება task-ის დონეს და როგორ მივხვდეთ რომ უნდა შევცვლოთ ტესტირება. ეს არის ერთგვარი პროცესი, რა ნაბიჯებს გავთვალთ ამ პროცესში. Workshop-ზე იქნება მოცემული task-ი, ამავალება და ამ task-ის საფუძველზე გავივლით მთლიან პროცესს. დამერწმუნეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება და აუცილებელია დაესწროთ ყველა ამ ჩამოთვლილ workshop-სა და master-class, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ეტაპობრივად კიდევ მოხდება განახლება ზუსტ თარიღებთან დაკავშირებითაც, როგორც კი შევჯერდებით ტრენერებთან, მოგაწოდებთ დეტალურ ინფორმაციას, გაგიზიარებთ რეგისტრაციის ფულსაც და აუცილებლად დაგვეცადეთ. შემდეგ ფულზე რო გადავიდეთ, რომ ნახოთ რა გვაქვს შემდეგ ფულზე. დიახ, თუ გაქვთ კითხვები ამ ჩვენს ტრეინინგ ცენტრთან ან კურსებთან დაკავშირებით, ღია ვარ კითხვებთან დაკავშირებით.